Ილია მეორის მხარდაჭერის მიზნით პოლიტიკურმა პარტიებმა და რელიგიურმა ჯგუფებმა შეურაცხყოფელი კამპანიის წინააღმდეგ სიტყვიერის შეტევა განახორციელეს, დაიცვეს რა ხელშეუხებელი მორალური სიმბოლო, ქართველთა იდენტურობის აღიარებული დამცველი. ზოგიერთმა ამ შენიღბულის ისაძაგლის უკან თანამედროვედ მოაზროვნე ძალიან დასავლელი პრეზიდენტი დაინახა. ოქტომბრის შუარიცხვებში მასწავლებლებთან ერთ-ერთი შეხვედრის დროს ილია მეორემ გამოსთქვა მოსაზრება, რომ 2008 წლის აგვისტოში რუსეთთან ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა. როდესაც გემი ზღვაში მიცურავს, კაპიტანმა ფარული რიფების განლაგება უნდა იცოდეს, რომ გემი მათ არ დააჯახოს, სხვა მან. ჩვენ ვიყავით და ახლაც კედლის პირისპირ ვდგავართ, რომელსაც მუდმივად ვეჯახებით, ანუ კაპიტანმა მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი ქვეყანა კინაღამ დაღუპა. ომის გაჩაღებაში პრეზიდენტის დადანაშაულება ოპოზიციის აზრით პატრიარქის წინააღმდეგ კამპანიის დაწყების მიზეზი გახდა. პატრიარქის სამიზნედ გადაქცევის მომხრეთა ეპიცენტრში თავისუფლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი თეა თუთბერიძე აღმოჩნდა. ეს ორგანიზაცია ხელისუფლებასთან დაახლოებულ არასამთავრობო ორგანიზაცია დაღიქმება. თეა თუთბერიძე მომის შესახებილია მეორეს სიტყვები ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ გამოსვლად და მოსკოვის ინტერესების წახალისებად მიიჩნია და პატრიარქის შეურაცხყოფელი ვიდეორგოლები ფეისბუქზე თავის ინდივიდუალურ გვერდზე გამოაქვეყნა. 20 ოქტომბერს ილია მეორის მხარდასაჭერად მრავალმა ათასმა სტუდენტმა მოაწყო მანიფესტაცია. საღამოს უხერხო მდგომარეობაში ჩავარდნილმა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ კომუნიკე გამოაქვეყნა, სადაც ეკლესიაზე შეტევის გამო წუხილი გამოსთქვა. ეკლესიაზე შეტევა მიუღებელია და ის ერის გახლეჩის მიზეზად არ უნდა იქცეს. 1 ნოემბერს სრული დაბნეულობის ფონზე ვიდეორგოლების წარმომავლობის დასადგენად გამოძიება დაიწყო. იმავე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორი ეჭვმიტანილის მასწავლებლისა და მისი მოსწავლის დაკავების შესახებ განცხადება გაავრცელა. საერთო დაძაბულობის ფონზე ამ ფაქტს პიროვნების გამოხატვის თავისუფლების მომხრეებისგან და კერძოდ თეა თუთბერიძესგან კრიტიკა მოყვა. თუთბერიძემ განაცხადა, რომ გამოძიების დაწყება არაფრით არ არის გამართლებული. იუსტიციის სამინისტრომ კამათის ჩაცხრობის მიზნით გამოძიების იურიდიული მოტივების დაზუსტებაზე უარი თქვა, თითქოს არც არაფერი მომხდარა.